კრემლი ამჟამად აქტიურად ემზადება მასობრივი აჯანყებებისთვის მთელ რუსეთში. გამოჩნდა პირდაპირი ნიშნები იმისა, რომ ვლადიმირ პუტინი ემზადება მასობრივი მობილიზაციისთვის რუსეთში. კერძოდ, ომის კვლევის ინსტიტუტმა 22 ივლისის ანგარიში მთავარი ფაქტი დააფიქსირა. კრემლი ქმნის პირობებს ახალი მობილიზაციისთვის, შესაძლო საომარი მდგომარეობის შემოღებისთვის და, რაც მთავარია, ემზადება სამოქალაქო არეულობებისთვის რუსეთის შიგნით, რასაც ეს მობილიზაცია შეიძლება გამოიწვიოს. ამასთან ამ აჯანყებებისთვის მზადების მტკიცებულებები კონკრეტულია. 21 ივლისს როსგვარდიამ გამოაქვეყნა შესწორებების პროექტი, რომელიც აფართოებს მისი სამოქალაქო თავდაცვის წესებს რუსეთის საზოგადოების გაურკვეველი საფრთხეებისგან დასაცავად. რაც მნიშვნელოვანია მობილიზაციის, საომარი მდგომარეობისა და ომის პერიოდში. აი ეს ფორმულირება, გაურკვეველი საფრთხეები. დოკუმენტში ძალოვანი უცხების, რომელიც ექვემდებარება ვლადიმირ პუტინს და დაკავებულია პროტესტების დაშლით, ნიშნავს მხოლოდ ერთს. ისინი ელოდებიან, რომ ხალხი ქუჩაში გამოვა. რატომ გამოვა ხალხი? იმიტომ, რომ პუტინი ამზადებს მობილიზაციას. და უკვე 22 ივლისს სახელმწიფო დუმამ ერთგზიფი სამივე მოსმენით მიიღო კანონი, რომელიც ხსნის გზას ფრონტზე მათთვის, ვინც გასამართლებულია ბანდიტიზმისთვის, დანაშაულებრივ გაერთიანებებში მონაწილეობისთვის, ნარკოტიკებისა და იარაღის კონტრაბანდისთვის. და იუწყებიან, რომ პუტინი ეხლა ცდილობს სასწრაფოდ დახუროს ფრონტზე არსებული მწვავე ხარვეზი პატიმრებით. უკრაინის დაზორვის მონაცემებით შემოდგომაზე რუსეთი გეგმავს მობილიზაცია მოახდინოს არანაკლებ 500,000 ადამიანის. მოკლედ, მოდით ფაქტებით განვიხილოთ შემდეგი. რა მიიღეს რუსეთში, რომელი კანონები? ვის გაგზავნიან პირველებს ფრონტზე? როდის უნდა ველოდოთ მობილიზაციას? და საერთოდ რას ნიშნავს ეს ფრონტისთვის? ჩემი სახელია ალექსეი პეჩი, მოდით განვიხილოთ ეს თემა, მაგრამ სანამ დავიწყებთ, გთხოვთ, გამოიწერეთ ეს YouTube არხი, ჩვენ მივდივართ 300,000 გამომწერის ნიშნულამდე, ამიტომ პირადად მადლიერი ვიქნები თქვენი გამოწერისთვის. ეს დიდხანს აგრძელდება, მხოლოდ წამია, და ამისთვის მადლიერი ვიქნები. ეს ძალიან და ძალიან მნიშვნელოვანია. მაშ დავიწყებ ყველაზე ახალით და კონკრეტულით. 22 ივლისს რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო დუმამ მიიღო მთავრობის კანონპროექტი, რომელიც აფართოებს იმ მსჯავრდებულთა წრეს, ვისაც შეუძლია კონტრაქტის გაფორმება თავდაცვის სამინისტროსთან. მობილიზაციის პერიოდში და საომარი დროისას ეს მნიშვნელოვანია დაიმახსოვრეთ მობილიზაციის პერიოდში და საომარი დროისას. საკითხი იმაშია, რომ ვლადიმირ პუტინი კიდევ უფრო მეტ პატიმარს უნდა გაუშვოს ომში და ამ კანონზე მან უკვე მოაწერა ხელი. მუხლების სია, რომლის მიხედვითაც ახლა შეიძლება ფრონტზე წასვლა ციხის ნაცვლად სულ 11-ია. რუსეთის ფედერაციის სისხლის სამართლის კოდექსის მუხლებს მოკლედ გადავხედავ. ეს არის ნაღდი ფულის, ნარკოტიკების, იარაღის, ასაფეთქებელი ნივთიერებების, ბირთვული მასალებისა და პათოგენური ბიოლოგიური აგენტების კონტრაბანდა, ორგანიზებული დანაშაულებრივი საქმიანობა. ბირთვული თემა გულისხმობს ბირთვული მასალების უკანონო ბრუნვას, ბირთვული მასალების ქურდობასა და გამოძალვას. ასევე დაცულ ობიექტებზე შეხწევა, საწვავისა და ენერგეტიკული კომპლექსის ობიექტების უსაფრთხოების დარღვევა, სახელმწიფო საიდუმლოებით დაცული დოკუმენტების დაკარგვა და არალეგალური მიგრაციის ორგანიზება. ამ მუხლებით სასჯელები სერიოზულია. ბანდიტიზმისა და დანაშაულებრივ გაერთიანებებში მონაწილეობისათვის სასჯელი შეიძლება იყოს 15 წლამდე, ხოლო ნარკოტიკების კონტრაბანდის ყველაზე მძიმე ნაწილებისთვის გათვალისწინებულია უადო თავისუფლების აღკვეთაც კი. საერთოდ ვლადიმირ პუტინმა გადაწყვიტა, რომ ეს მთელი ბრბო უნდა გაწმინდოს ციხეებიდან და ომში გაგზავნოს, რადგან უკვე ჯარისკაცები აღარ ყოფნით. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ არის მნიშვნელოვანი მომენტი, მნიშვნელოვანი შენიშვნა. სახელმწიფო დუმამ მიიღო კანონპროექტი, რომელიც საშუალებას აძლევს ყველა ამ პატიმარს გაგზავნონ ომში მობილიზაციის პერიოდში და ომის დროს. და პუტინმა ეს კანონი სწრაფად მოაწერა ხელი. აქ დაიმახსოვრეთ ეს აზრი, ჩვენ მასთან კიდევ დავბრუნდებით. კანონპროექტი სახელმწიფო დუმაში წარადგინეს. წარადგინა თავდაცვის მინისტრის მოადგილემ, რუსეთის შეიარაღებული ძალების მთავარი სამხედრო პოლიტიკური სამმართველოს უფროსმა, არმიის გენერალმა ვიქტორ გორიმიკინმა. და მისი მთავარი თეზისი კანონთან დაკავშირებით ასე ჟღერს. დოკუმენტი გაზრდის იმ რუსების რაოდენობას, რომლებიც სამხედრო სამსახურს ექვემდებარებიან და ხელს შეუწყობს რუსეთის ძალისხმევას უკრაინაში ომისთვის სამხედროების მოზიდვაში 2026 წელს. ანუ მიზანი პირდაპირ არის დასახელებული. მეტი ხალხის მობილიზება ომში, უკრაინის წინააღმდეგ. გორიმიკინმა დაფიბდა, რომ ვინც ხელს მოაწერს კონტრაქტს, მსჯავრდებულები სპეციალურ დანაყოფებში იმსახურებენ, გამკაცრებული კონტროლით ცალკე უნციკლო კონტრაქტორებისგან. ფაქტობრივად ეს არის საჯარიმო ბატალიონები.
ნიშნულოვანი იყო დეპუტატების კითხვა იმის შესახებ, ხომ არ განმეორდება ვაგნერის კერძო სამხედრო კომპანიის ისტორია, რომელიც ასევე აგროვებდა პატიმრებს ციხეებიდან, ხოლო შემდეგ ამ პატიმრებმა აჯანყება მოაწყვეს. გორიმიკინის პასუხი ასეთი იყო: თითქოს კანონპროექტზე მუშაობდა არა მხოლოდ თავდაცვის სამინისტრო, არამედ მთელი ძალოვანი ბლოკი, მათ შორის გენერალური პროკურატურა, საგამოძიებო კომიტეტი და უზენაესი სასამართლო. ამიტომ თითქოს აჯანყების არ უნდა ეშინოდეთ. ასევე სიჩქარის მიზეზიც აქ გასაგებია. რატომ არ ჩქარობენ ამ ზეკების ფრონტზე გაგზავნას? მედუზას მონაცემებით ბოლო თვეებში რუსეთში თანმიმდევრულად მცირდება იმ ადამიანების რა, ვისაც სურს ნებაყოფლობით გააფორმოს კონტრაქტი. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ფულადი ანაზაურება, მოხალისეები ამოიწურა, როგორც ითქვენ. მხოლოდ პატიმრები დარჩნენ. როგორც მიხვდით, მხოლოდ ზეკებით პუტინი რა თქმა უნდა ვერ შემოიფარგლება. ომის კვლევის ინსტიტუტის ანალიტიკოსები 22 ივლისის ანგარიში არნიშნავენ. კრემლი ქმნის პირობებს პოტენციური მობილიზაციისა და პოტენციური საომარი მდგომარეობის გამოცხადებისთვის რუსეთში. ასევე ემზადება შესაძლო სამოქალაქო არეულობებისთვის. ამ ნაბიჯის შედეგად შემდეგ არის 3 ელემენტი, რომელთაგან ომის კვლევის ინსტიტუტი მთლიანად აყალიბებს ამ სურათს. პირველი, ეს არის კანონი მსჯავრდებულების შესახებ 22 ივლისიდან. და გორემიკინის სიტყვები ომში გაწოვის შესახებ სწორედ 2026 წელს. მეორე და როგორც მე მგონია, ყველაზე მთავარი, ეს არის როსგვარდიის 21 ივლისის შესწორებები საზოგადოების დაცვის შესახებ გაურკვეველი საფრთხეებისგან მობილიზაციისა და საომარი მდგომარეობის დროს. კიდევ ერთხელ დაიმახსოვრეთ. ისინი მკაფიოდ ცვლიან როსგვარდიის მოქმედების წესებს, სწორედ მობილიზაციისა და საომარი მდგომარეობის პერიოდში. ანუ ეხლა ამ სიტუაციაში როსგვარდიას უკვე შეუძლია ესე მარტივად დაშალოს ეს პროტესტები. ამ პირობებში წერია, რომ როსგვარდია მეტ უფლებამოსილებას მიიღებს. უბრალოდ ბოდიშის ცემონ რუსებს დააკავონ ისინი, გაანადგურონ ისინი, თუ ისინი გამოვლენ აჯანყებას და პროტესტზე, სწორედ მობილიზაციისა და საომარი მდგომარეობის პერიოდში. და მესამე, და ეს არის მთავარი მთელი მექანიზმის გასაგებად. ჯერ კიდევ 2025 წლის ნოემბერში ვლადიმირ პუტინმა მოაწერა ხელი კანონს, რომელიც საშუალებას აძლევს მას რეზერვისტების საბრძოლო მოქმედებების ზონებში გაგზავნას მობილიზაციის გამოცხადების გარეშე. და უკვე მაშინ ომის შემსწავლელი ინსტიტუტი ვარაუდობდა, რომ კრემლი ამ კანონს გამოიყენებდა რეზერვისტების ეტაპობრივი ნაწილობრივი გაწოვისთვის, ანუ ფარული მობილიზაციისთვის ხმაურიანი განცხადებების გარეშე. ანუ ყველაფერი იმაზე მიუთითებს, რომ კრემლი არა მხოლოდ ახალი მობილიზაციის ტალღისთვის ემზადება, არამედ ემზადება რუსების აჯანყებებისთვისაც და რაც მთავარია, მათი ჩახშობისთვის. ეხლა უკვე უამრავი ინფორმაცია ვრცელდება იმის შესახებ, რომ რუსებს მამაკაცებს უბრალოდ არ აძლევენ საზღვარგარეთის პასპორტებს. ვისაც რუსეთის დატოვება უნდა, უკვე გაუჭირდება ამის გაკეთება. როგორია მომავალი მობილიზაციის მასშტაბები? 18 ივლისს უკრაინის ეროვნული უსაფრთხოებისა და თავდაცვის საბჭოს დეზინფორმაციასთან ბრძოლის ცენტრის ხელმძღვანელმა ანდრეი კოვალენკომ განაცხადა, რომ რუსეთი ამ შემოდგომაზე გეგმავს კიდევ მინიმუმ 500,000 ადამიანის მობილიზაციას. და რაც ყველაზე მთავარია, როგორ აპირებენ მათ გამოყენებას. ცენტრის მონაცემებით მობილიზებულებს 2 ჯგუფად დაყოფენ. პირველი ჯგუფი, რომელსაც ნაკლებად გაუმართლებს, დაახლოებით 2 კვირიანი მომზადების შემდეგ პირდაპირ უკრაინის ფრონტზე გაგზავნიან დანაკარგების შესავსებად. მეორე ჯგუფს უფრო დიდხანს მოამზადებენ და გამოიყენებენ ფრონტის ხაზის გასაგრძელებლად და უკრაინის საზღვართან ახალი მუქარის შემცველი მიმართულების შესაქმნავად. აი ეს მეორე, პირდაპირი საფრთხეა ფრონტის ახალი მონაკვეთების გახსნის. ანუ არა გაძლიერება იქ სადაც ისინი უკვე იბრძვიან, არამედ მცდელობა უკრაინა აიძულონ ძალები ახალ მიმართულებებზე გაანაწილოს. რაც შეეხება ვადებს, უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ უკვე ივარაუდა, რომ რუსეთის შესაძლოა მობილიზაცია გამოაცხადოს 2026 წლის ოქტომბერში. მაშინვე მას შემდეგ, რაც სახელმწიფო დუმის არჩევნები ჩატარდება, რომელიც 20 სექტემბერსაა დაგეგმილი. ლოგიკა მარტივია. არჩევნები არის ის საწყისი წერტილი, რის შემდეგაც პუტინი შეიძლება გადავიდეს ახალ ესკალაციურ ნაბიჯებზე, რადგან კენჭისყრამდე მობილიზაციის გამოცხადება პოლიტიკურად სახიფათოა და არჩევნების შემდეგ კი უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება გამოაცხადო რაც გინდა. და მთავარი მოტივი ფულია. მობილიზაცია კრემლს საშუალებას მისცემს თავიდან აიცილოს მნიშვნელოვანი ხარჯები, ახალი კონტრაქტით მოსამსახურეების მოზიდვაზე, რადგან მობილიზებული ბიუჯეტს ბევრად იაფიუჯდება ვიდრე კონტრაქტით მოსამსახურე, რომელსაც მილიონობით რუბლის ერთჯერადი თანხა ეძლევა. ზელენსკი ასევე აფრთხილებს, რომ მობილიზაციის გარდა მოსკოვს სხვა შესაძლებლობებიც რჩება ესკალაციისთვის. ეს შეიძლება იყოს ახალი სამხედრო წარმატებების დემონსტრაცია ან სხვა ქვეყნებზე ზეწოლა.
პრეზიდენტმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ უკრაინა ამ რისკებს ითვლის და კრემლის ასეთ გადაწყვეტილებებზე წინასწარ უნდა მოემზადოთ. გახსენეთ, რომ კიდევ უფრო ადრე 18 მაისს პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მოადგილე, ბრიგადის გენერალი პავლო პალისა იმავეს ამბობდა, რომ პუტინმა შეიძლება განიხილოს მობილიზაციის გამოცხადების სცენარი პირდაპირ სახელმწიფო დუმის არჩევნების შემდეგ. შემდეგ კი მოხდა ციფრები, რომლებიც ხსნის, რისთვისაც ეს ყველაფერი იწყება. რუსეთი ყოველთვიურად კარგავს 38,000-მდე ადამიანს. ამასთან კონტრაქტით მოსამსახურეთა საშუალო თვიური მოზიდვის მაჩვენებელი 30,000-მდე დაეცა. ანუ ყოველთვიურად დაახლოებით 8,000 ადამიანის დეფიციტია, რომელსაც უბრალოდ ვერ ავსებენ. აქედან მოდის კანონი პატიმრებზე, საუბრები 500,000 მობილიზებულზე და ასე შემდეგ. რუსეთში კონტრაქტით მოსამსახურეები უკვე აღარ ყოფნით. მოხალისეები სულ უფრო ნაკლებია, თუნდაც დიდი ფულით. მაშინ რჩება ან ციხიდან ამ ზეკების გამოყვანა, ან იდულებითი მობილიზაცია. თუმცა ვლადიმირ პუტინს შეუძლია ესკალაციაზე წავიდეს. სამხედრო პოლიტიკური მიუმხილველი ჯგუფიდან ინფორმაციული წინააღმდეგობა ალექსანდრ კოვალენკო მიიჩნევს, რომ დამატებითი მობილიზაცია რუსეთში თეორიულად შეიძლება გარკვეულ ფრონტის მონაკვეთებზე სიტუაციის შეცვლას შეუწყოს ხელი, თუმცა მისი ეფექტი შეზღუდული იქნება. საკითხი იმაშია, რომ ორკვირიანი მომზადება, რაზეც საუბრობს CEPD, ეს არ არის მომზადება, ეს ფორმალობაა და ასეთი ადამიანები შტურმებისთვის ხარჯად მასალად იქცევიან, ხოლო არა საბრძოლო უნარიან დანაყოფებად. რუსეთის პრობლემა მხოლოდ ცოცხალი ძალის რაოდენობაში არ არის, არამედ უფრო ტექნიკაში, საბრძოლო მასალებში და ლოგისტიკაში. დაამხრივ მას შემდეგ, რაც ჩვენ ნავთობ გადამამუშავებელ ქარხნებსა და საწყობებზე დავარტყით, მათ მდგომარეობა სულ უფრო და უფრო უარესდება. ამიტომ აქ საკითხი ჯარისკაცების რაოდენობაში არამედ იმაში, რომ ეს ჯარისკაცები წინაცები წინა ხაზზე უნდა მიიყვანო, უნდა ჩააცვა, საკმარისი საწვავი ჰქონდეს, უსაფრთხო ლოგისტიკა ჰქონდეს და ეს ყველაფერი რუსებს სულ უფრო ნაკლებად აქვთ. მაგრამ საფრთხის დაუფასებლობაც არ შეიძლება. 9 მილიონი ადამიანი მაინც შესაძლებლობაა, რომ ერთდროულად რამდენიმე მიმართულებით შეიქმნას ზეწოლა და სცადონ ჩვენი თავდაცვის გაწევა. ზუსტად ამიტომ ამბობს ზელენსკი, რომ ამ ზამთრის მთავარი პრიორიტეტი ფრონტის ხაზის მდგრადობაა. ცალკე საკითხია, რატომ არ გამოუცხადებიათ მობილიზაცია ოფიციალურად ჯერ კიდევ. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ფაქტობრივად მიმდინარეობს, მოსამზადებელი სამუშაოები უკვე სრული სვლით მიმდინარეობს. აი რუსული მედიის მონაცემებით, ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ პუტინი აჭიანურებს მობილიზაციას ბალისტიკურ რაკეტებში, უკრაინაზე უპირატესობის გამო. ანუ ამ ეტაპზე ის ფსონსდებს უკრაინული ქალაქების რაკეტურ ტერორზე და არა ცოცხალ ძალაზე. მეორე მიზეზი პოლიტიკური ხასიათისა. სახელმწიფო დუმის არჩევნები 20 სექტემბერს მობილიზაციის გამოცხადება კენჭისყრამდე გარანტირებულად გაუფუჭებს მის იმიჯს. აქ ავხსნი. ბევრი ამბობს, რომ ღმერთო ამ არჩევნებს რუსეთში მაინც მთლიანად გააყალბებენ. ეს სრული სისულელეა. საქმე იმაშია, რომ ერთი მხრივ თითქოს კი, მაგრამ სინამდვილეში არა. საქმე იმაშია, რომ პუტინისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ ფასადის შენარჩუნება. საქმე იმაშია, რომ პუტინის ავტოკრატიას ყოველთვის დემოკრატიის ფასადით იფარებოდა. ეს არის ჰიბრიდული დემოკრატია, როგორც მას თავად რუსები უწოდებენ. და მისი არსი იმაში მდგომარეობს, რომ ავტორიტარული ძალაუფლების შესანარჩუნებლად მაინც საჭიროა საზოგადოების მნიშვნელოვანი მხარდაჭერა. ანუ ნუ იფიქრებთ, რომ რუსეთში ყველაფერს მხოლოდ აყალბებენ. არა, იქ ნამდვილად არის უზარმაზარი რაოდენობის გაველურებული, დაუბანელი რუსები, რომლებიც მიდიან და აძლევენ ხმას ვლადიმირ პუტინს. და პუტინისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანია შეინარჩუნოს ეს სურათი, რომ მისთვის რეალურად მიდიან და აძლევენ ხმას. ცხადია, საჭიროების შემთხვევაში ის თავისთვის რამდენ პროცენტსაც უნდა უპრობლემოდ მიაწერს. ეს ყველაფერი ავტორიტარულ ქვეყანაში მარტივად კეთდება, მაგრამ მისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანია ის სურათი, რომ მას მხარს უჭერენ. განსაკუთრებით ესეთი ავტოკრატებისთვის, როგორც ის არის, რომლებიც ცდილობენ ფასადი ააგონ, ძალიან მნიშვნელოვანია რეიტინგების კონტროლი. ამიტომ ნუ იფიქრებთ, რომ პუტინისთვის არჩევნები საერთოდ არაფერს ნიშნავს. თითქოს ყურადღებას არ აქცევს, ძალიანაც აქცევს ყურადღებას. მესამე კი არის შიში საზოგადოების რეაქციის მიმართ. სწორედ ამიტომ როსგვარდია წინასწარ ამზადებს წესებს გაურკვეველი საფრთხეების შემთხვევაში. ხოლო კრემლი ამუშავებს რეზერვისტების ფარული გაწოვის მექანიზმს, იმ კანონის მიხედვით, რომელიც ჯერ კიდევ 2025 წლის ნოემბერში იქნა ხელმოწერილი. რათა მობილიზაცია ხმამაღლა არ გამოაცხადონ, ხოლო ხალხის გაწვევა ჩუმად და ეტაპობრივად მოხდეს. შედეგად, სახელმწიფო დუმა ერთ-დრეში იღებს კანონს, რომელიც ფრონტზე აგზავნის ბანდიტებსა და ნარკომოაჯრეებს. როსგვარდია ამზადებს უფლებამოსილების გაფართოებას გაურკვეველი საფრთხეების შემთხვევაში,
სწორედ მობილიზაციისა და საომარი მდგომარეობის დროს. ომის შესწავლის ინსტიტუტი აფიქსირებს მობილიზაციის, შესაძლო საომარი მდგომარეობისა და აჯანყებებისთვის მზადებას. უკრაინის დაზვერვა ასახელებს რიცხვს. ეს არის 500,000 ადამიანი ამ შემოდგომაზე. გაყოფით იმათზე, ვისაც ორ კვირაში ხორცაკები იერიშებში ჩააგდებენ და იმათზე, ვისაც ფრონტის ხაზის გასაწევად გამოიყენებენ. ჩვენთვის დასკვნა მარტივია. შემოდგომასა და ზამთარში უნდა მოემზადოთ რუსეთის მცდელობისთვის, რომ მასით დაგვახშოს. ცუდად მომზადებული, მცირე რიცხოვანი, სადამსჯელო ბატალიონებიდან კრიმინალებით განზავებული და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს მაინც მასაა. პასუხი ამაზე ისაა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. დრონები, შორ მანძილზე დარტყმები მათ ზურგში, თავდაცვის გამაგრება და საკუთარი რაკეტების, ჩამჭერი რაკეტების წარმოება. რაც შეეხება რუსეთის შიგნით, ეს მობილიზაცია თავად პუტინსაც დაარტყამს. ისინი უკვე დღეს ამზადებენ როსგვარდიას იმისთვის, რომ დაარბიონ ისინი, ვისაც თავადვე შეეცდებიან სასიკვდილოდ გაგზავნონ. საერთოდ უნდა გავიგოთ, რომ პუტინი აგონიაშია და პუტინი ცდილობს ესკალაციის დონე კიდევ უფრო გაზარდოს. აქ წერტილს ვსვამ. თქვენი აზრი და დასკვნები დაწევეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარს და არ დაგავიწყდეთ ლაიკის დაჭერა. ამით ყველაფერი დასრულდა. იზრუნეთ საკუთარ თავზე, ყველას ნახვამდის.